ჩვენ ვართ რუსეთის ფედერაციის მოხალისეთა ბატალიონი. Вехмаребудет Луганский территория зем дгомареубис гаконтролебаши. Луганской национальной республики. Ყველამ გამოთქვეს სურვილი მონაწილეობა მიიღოს სპეციალურ საომარ მოქმედებაში. Адგილზე ჩასულებმა ვნახეთ, რომ ჩვენი შემადგენლობა გამოიყენეს არადანიშნულებისთვის. На территории Луганской республики местное управление использовало личный состав не по назначению. Ყოველგვარი მომზადების გარეშე გვიშვებდნენ ფრონტის ხაზზე. На линию фронта на данный момент ამ დროისთვის დაუბრუნდით რუსეთის ტერიტორიაზე. Არანაირი დახმარება ხელისუფლების მხრიდან არ არის. От руководства нет. Мохалисеები სახლებში ვერ ბრუნდებიან.